Савалюта фондис миссиям საქართველოში მუშაობა დაასრულა. Фонди ქვეყნის ეკონომიკური განვითარების პროცესს დადებითად აფასებს. Მისიის ხელმძღვანელი Мерседес Фера Мартини აღნიშნავს, რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია განათლების რეფორმის განხორციელება, რომელმაც ეკონომიკის მდგრად განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი. Მისიის ხელმძღვანელმა ქვეყნის ხელისუფლებას ფიჩის რეიტინგში დაწინაურებაც მიულოცა. Савалюта фондис миссия საქართველოში ერთი კვირა სამუშაო ვიზიტ იმყოფება, მორიგი ვიზიტი კი 2019 წლის მაისშია დაგეგმილი. Აღინიშნა ჩვენი ექსპორტის განვითარების პოზიტიური დინამიკა, განსაკუთრებით ტურიზმის სფეროში. Აგრეთვე ნათქვა მიიღო პოზიტიური შეფასება ჩვენ რეფორმებთან დაკავშირებით, კერძოდ საპმისიო რეფორმასთან დაკავშირებით. Ჩვენ მივულოცეთ თქვენს ხელისუფლებას ბოლო დროს გამოქვეყნებული რეიტინგის შედეგები, რომლებიც მაკროეკონომიკური პოლიტიკის მართლზომიერებისა და საქართველოს ეკონომიკის მდგრადობის დადასტურებაა. Ჩვენ განვიხილეთ ეკონომიკური ზრდა 2018 წელს, რომელიც მნიშვნელოვნად განაპირობა განსაკუთრებით წლის მეორე ნახევარში გაზრდილმა საგარეო მოთხოვნამ. Ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ხელისუფლების პრიორიტეტი სხვა რეფორმებთან ერთად განათლების რეფორმაა. Ეს რეფორმები გაზრდის ეკონომიკის მდგრადობას, ხელს შეუწყობს ეკონომიკურ ზრდას და სამუშაო ადგილების შექმნას.